მოდიდეთ მას ვისწორებ თავისი ჩაითო კამერა მოგესალმებით როგორ ნახეთ გოდე წავიყვანე მეგობრებო ან მქონდა დღეს გასატანებელი და იქავი მაღაზიაში პეჩენია რაღაც კრემიანი აირჩია ის შავი და მქონდა ხოლმე სო ვიქ ჩეკი მომცა კი თანხას გავაყოლებდი და წესითაც ვიჩქარებდი მაგრამ აი ის რო არ მქონდა მაგიტომ მომერიდა ეხა თანხაზე რომ მიდი და ის აუღერა ქვია ჩემ ბავშვს პეჩენია ან რამერაც უნდა ვერ ვუთხარი აქ დენი უშნოდ ჩანს მარა რა უქნა ჩამოხსნათ ჩამოხსნათ აი აქ დავიდე აი ეს ხომელის გვერდზე არ გავიხდი არ გავიხდი იმიტომ რომ 12-ის ნახევარზე მზად იყავიო მითხრა თამთამ რატო იწევა ანუ დაგირეკავო რა ან თვითონ მოიყვანს ან დამირეკავს და მე წავალ და წამოვიყვა აი არ გინდა რომ მიწვდე ამის თავსახური გამიტეხა და ეს ძველია ხო იქ ჩაი გავუკეთე გოდეს ერთი ჩემთვისაც გავიკეთე გოდემ სულ ცოტა ერთი ხუთი ლოგმა მაინც ჭამა წამალი მირე ეცი ალერგიის ხოდაი მედი მაქვს რო არ ახველებს საერთოდ ეხა საერთოდ არ ახველებს მაგრამ მე რაც ნაწუხებს იცით რა არის მეგობრებო რომ თუ ეს ალერგია არის მინდა რომ დროულად დროულად იყოს განკურნებული ან ყველაფრის განავიცი რაც არის მაგრამ კიდე ის არის რომ არავინ არ მიშვებს გინდა არ გინდა იმიტომ რომ ეს ძალიან ისეთ ძიმე ფორმაში არ არის და აი აქ რაღაც წამლებით შეიძლება მაგის მიკურნალება და რა ვიცი ვაძლევთ და ვნახოთ როგორ იქნება დამიდოდა ხო ფულით მივეცი ვიღაც ახალგაზრდა ქალს მივეცი ბავშვი მიყავდა ბახში და იმას გავატანე უნდა დავწერო ჩატში გოგოები წუხე ფულს იტყოდე რამდენი ხანია მაგ მისატანი და ვერ მიმიტანია აქამდე მიდეკავდა თუმცა მაგრამ ვიდეო თვალი მაქვს ჩართული ეგრე მიდივარ სადარის პატარებს Thank you.
ესე იგი, ფული გავატანე. ადამიან სახელი არ მიკითხია და არ მიგვია რომ ჩანგელიასი იქნება, მეთქი ახლა მივწერე და იმედია გამოკონებაში არ იქნება. ხო, ბრინჯი მინდა. კეთა ბრინჯის გარეში არ ვარდა. კუშინ აი მქონდა ბევრი და მარტო გეგამ და ბოდენი იყო სადაც ისედაც არ უყვარს. ხო და ამიტომ და კიდე მინდა გაიზარდო და გეგაც უყვარს ფაფა. ჯე უარი არ ვთქვია. იყო დრო საერთოდ არ მიეთქვია, მაგრამ ეხლა დიდი ხანია უარი არ ვთქვია. კიდე ერთი მაფაშა მიგვიდა. წუხელ დავწექი 3 საათზე და დღეს მაინც ადრე გამიღვიძა 6 საკვირ და 15 წუთი რომ გამომეწა. ეს რა უნდა ხა იცი? პატარა თასები არ მაქვს. პატარა ამ ორის გარდა. კითხა აიმებზე და საკეცებზე და საცმელებზე რა იყო დრო ღამეებს ვათენებდი და ისე ვაუთოები, მაგრამ მივატოვე მეგობრებო, ან ყოფნის და ვერ ვარ მე, ანუ ფიზიანდები. მე ცხება ძალიან ხასიათი, როცა მხოლოდ 2 საათი და 3 საათი მაქვს, ან ყოფნის. ამიტომაც მივანებ თავი ბავშვი მხოლოდ ბავშვების რომელიც ძალიან მეჩქარება და იმდენი არც მაქვს ფიზიკა ის ბავშვების ისინი. ჩვენსაც მე შევიძლია ისედაც შავის ან უბრალოდ შიგნითაც ეწევა სპორტის ბავშვები ვერ შევაძლო. იყო დრო წინდევსაც გადავუსმენდი, მაგრამ ვერ ვერ. ან ოქმის ნერვები. ან ოქმის ნერვები და რა ვქნა. აი რა ვქნათ. ეს ის მჟავით როგორ მე უნდა გავაკეთო, ვერ გავაფუჭე. ვერ გავაფუჭე. საშინელი წვიმა იყო წუთი. და აი ის ფიქრები რომ აი წვიმაში როგორ წავიყვანო ეს ბავშვი ბოტებიც არ მაქვს. აქ ყოველთვის წყალი გროვდება, ხო იცი? ამიტომაც ბოტები უნდა ვიყიდო მეც და სამივე ბავშვისთვის. სამივე საყვანე რომ მომიწიოს რა ვქ. მე თორას ვაკეთე. მე თორას ვაკეთე. ადამ არ დაიზინა მეგობრებო. ვიანობანდე და მაგიტო იყო რომ მეც ესე მომიწია სამი გოზი ჩოპა. ჩემ ბავშვებს უყვართ ტრაგზე ტყმევა, ან უნდა მოუქაო თავზე გინდა, ზურგზე გინდა, მუცელზე გინდა და ეგრე იწინებდი, მაგრამ მე ყოველთვის ხო ვერ მოუქავებ 3 საათზე, 3 ნახევარზე, როცა თვითონ უნდებათ.
კოდემ მოიწინა გუნდა რომ მე მიმყავდეს და ხან შედავს რომ მოყავს ბავშვები მშობლებს გუნდა რომ მე მიმყავდეს დილი თუ აკება შენ არ წამიყო ან გაიწახის ამ მიხდი რატო არ მოეწონა ეს ჩაი შაქარი დავაკელი სამი კოვზი უქენი და მაგიტოა რომ არ დალია ისევ ისეთი ფაფუკია მეგობრებო ძალიან მაგარია ჩემი ხავა ჯერ ცხელია და კომენტარებს გადავიკითხა ინა ხაჭა არა ინა ხაჭაპური ძენეთკი ინა აფხაძე აფხაძე ესე წერი თამთარას საყვარელია მართლაც ძალიან საყვარელია თამთა თათი ჩემულა მასო მე ვფიქრობ რომ კარგად მარი ომარაშვილი მწეს გიცნობენ, მაგრამ ასე სურთ, რომ თქვან შენ ნუ მიაქცევ ყურადღებას და გააგრძელე შენი ლამაზი ცხოვრება და იყავი კმაყოფილი შენი ცხოვრებით. მეც ასე ვარ სხვაგან ვერ მივით, მაქამდე ვერ გწერდი მესიჯებს. კლავიატურა მქონდა გაფუჭებული, მარტო გულები იგზავნებოდაო. მადლობა ძალიან ძალიან დიდი.
მისი მადლობა. ძალიან კარგიც, რომ მოიფიქრე და გახვედი, განტვირთვა აღმერთო ჩემო, ვის შეშურდა შენი გასვლა, ხშირად გაიმეორე, მიხარიაო. სახელი აწერია და ბოდიშით. უხმისი მადლობა. ირინა გუდური, თათი მაგრად ჩაგიხუტე გულში, ისე რომ ვიგრძნო ჩემო პეწელა გოგო. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ირი ჩემო კარგო. ლონდა კვინიკაძე, საუკეთესო, შენ არაფერი გეშლება არჩულების აღსა და არც ოჯახში არაფერიო. უღმესი უღმესი მადლობა. შეუცდომელი არავინ არ არის დღეს, მაგრამ მაინც ვცდილობ ძალიან. კიდე ეასოსგან არის, არ ვიცი, თათი მიყვარხარ. ცუდ კომენტარებს ყურადღება არ მიაქცე, ნერვები არ მოიშალო და ნუწყებს სიმართლის ახსნას ზოგს, ვისაც შენი არ ესმის. ორი გაიხვრიტეო, კი ორი გავიხვრიტე, მამა ჩემის მეშინია, იმენდი არ შეამჩნევს. აქ ხო გახსოვთ რომ მქონდა ორი, ეს ერთი დავამატე და აი აქ ხმერთო, ისე მეთქინა, ისე მეთქინა, წუხელა და მოუხდა ხელი. ისე მეთქინა, რომ ეს ყოფილა საშინელი. აქ არ მინდოდა, ცოტა ქვემოთ მინდოდა, მაგრამ მონიშნული ქვემოთ ქონდა და ზემოთ გამიკეთა, არ ვიცი რატო. კივიწმუტუნე, ო, აქ არ მინდოდა, იქ მინდოდა, სადაც მონიშნე მეთქე, აქ მინდოდა. ცოტა შეიმალებოდა. ძალიან თხელი გაქო აქ. ნახე, საერთოდ არ გაქო, მართლა არა მაგ აქ. ხრტილი მაგარი აქ, უფრო, აი აქ რბილი მაგ ძალიან. და ეს ხრტილში აბირდაბი. პატარა ყული მაქ მე. მართლა პატარა ყული მაქ. აი ვიდეოში არ ვიცი როგორ ჩანს და რას ჭირს ამ კამერას. მოკლედ არ ვიცი მეგობრებო, კი გავწმინდე, მაგრამ ამას ზოგჯერ აქ შეტევითი მოვლენები თუ რა აქ არ ვიცი. ეს უფრო კარგად იღებს, ეს ძველი, გაბზარული ვიდრე ის. ხო, ის თავიდან ჩემი საქციელი იმის იყო, ცოტა სახის მიმიკა. ერთი კომენტარი გამოერია და არ ვიტყვი, არ მინდა, არ გამეხილა. გამოერიოს. არაუშავ რა. ტიბეტი, ღმერთოს სულ ქორწილები იყოს და სულ ქორწილებში გატაროსო უფალმა. ძალიან დიდი მადლობა. თაგულებულებს გადავწდები. ხათუნა ჭანთურია. კი, ბაღი ვირუსის ბუდეა, მაგრამ როგორ შეიძლება ბაღში ექიმი არ დგას და არა. კი, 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 არის ექთანი. არის ექთანი. ამოწმებს, მაგრამ იცი რა არის? ანუ ხო უცებ არა, აი უცებ მოწმენთ რაღაცა და უცებ არ დაახველებს ბავშვი და როგორღაც ან შეიკავებს, არა, არის მსგავსი რაღაცები და რა ვიცი. ესე უცებ როგორ ერთი შეხედვით როგორ უნდა მიხდეს. არ ვიცი. შენი საქმისა შენ უკეთ იცი, მუხრანი რა ტიპია, საყვარელი ოჯახი ხართო, მადლობა ძალიან დიდი. ლელუკია, რა კარგია რომ გახვედი თათი, განიტვირთე საყვარელო, მადლობა. კი, ნამდვილად გაიყო, გაიყო, მაგრამ კიდე რაღაც მინდოდა მომიგვარებინა და ის ვერ მოვაგვარე, ვერ, ანუ თამთამ ჭირდებოდა ძალიან და თამთამ ვერ მოახერხა. თეა სტეპნაძე, ოხ როგორ მიგეჩვიე, გასული რომ იყავი, ერთი სული მქონდა, მოსული ხარ და ვიდეო ჩაგეწერაო. უღმესი მადლობა თეა, ძალიან დიდი მადლობა. 10-ნო ჯიქია, ინჭირია გოგო. მეგრულად ასე ქვია ქართულად? არა, მეგრულად ქვია ჯამფეზია. მე რასაც გულისხმობ, ის ინჭირია სხვა, ძალიან უფრო წვრილები და ესე მრგვალში როა და მე გულისხმობ აი ჯამფეზია რო არის იქ ძილში შავ-შავი მარცვლებით. აი იმას ვიყენებთ აი ხალისთვის, მაგრამ ისედაც შეიძლება არ ქონდა ეხა იმას ბევრი, მაგრამ ისეთი გემრიელი იყო. აი არ მომწონს მე, არ ვარ ისეთი რომ აი ჩემი მომწონდეს. აი მუხამაც თქვა რომ თან რა მითხრა ხალხო, იცით რომ ეხაო ის გასინჯეო, დააკვირდიო რა აქ ცოტა. აი ეს რომ მოგიტანე ზუსტად ისე გააკეთეო და
გავგიჟდი რას გია შენ არ გახსოვს ჩვენი ფხალის მჟავე მეთქი რო გქონდა მიაში რო ვიყავით სულ გქონდა იმიტომ რომ ეს სულ მქონდა ბოსტანში ფხალიც ბევრი მქონდა პომიდორიც კიტრებიც რადგან ყველაფერი მქონდა ბოსტანში თუ დაიჭერებ დაიჭერებ თუ არა და იქაც ჩემ სახლში სამხელა ბოსტანია ხო იცით ჩემს დროს უკეთესობა მქონდა იმიტომ რომ მივაკეთებ აი მიყვარს და რა ვქნა მეგობრებო ძალიან მიყვარს მე ოღონდ შენს გემოზე რო გიშებენ თორე შენს გემოზე რო აკეთებ და შენ გემოზე ანუ შენ რო აკეთებ ანუ არავინ რო არ გერევა რო ვუიესასე აი ეგ არ მიყვარს თუ ერევიან და მივიდნენ და გააკეთონ აი ამას ვამბობ დღეს თორე იყო დრო ერეოდნენ და ვაკეთებდი ისე როგორც იმათ უნდა და დღეს არ გავაკეთებ ისე როგორც სხვას უნდა თუ ესე მეუბნება და ისე უნდა მივიდეს და თვითონ გააკეთოს რა გავაკეთო ნუ თავრია გულთან ნუ მიგაქვს ყველაფერი შენ ჩვენ მოგწონს სუფთა ტაქტიანი ბევრმა ინაძრა შენაირი დედა და მეუღლე გულთან მიმაქვს აი სულ ცოტა რაღაცა წმწყინს რა გავაკეთო ეგეთი ვარ წინს მართლა მაგრამ სულ ოდნავ აი ადამიანმა ოდნავ რომ გამიღიმოს და იგი პატარა რამე ლამაზი სიტყვა თქვას ვсё მიყვარს მე რა გავაკეთო ნანა ნანა ჯი არც მეპედულობ თათი არც პეჩენიებს ჩემი გაკეთებული მიჩენია ვიდრე სადღაც მოთითხრილი ესე იგი კოდაგზი გავარო ესე იგი გოდეს მე რო ვაცხობ აქ მეგობრებო ყველაფერი უნდა ცხელი აი ესეც აგე ის დარჩა ცივი როა არ მიირთო გუშინ ცხელ-ცხელი თუ როდის იყო ესე გააკეთე გუშინ წინარი იყო ცხელ-ცხელი მიირთო გეგა მიირთმევს და ადა და მე აგერ ცივს გოდე არა ხაჭაპურზე ძვარი მითხრა იმიტომ რომ თბილი არ მინდაო არ შეჭამო და როცა იტყვის ეგ მართლა ესეა თორე არ მეზარებოდა აქაც გამოვაცხე იქნება ჭამოს მეთქი თბილი არ შეჭამა არაფრის დიდებით და დამანებია ერთითა როდის იქნება რომ რამეს ხასიათ შეიცვლის ცოტას იმიტომ რომ სულ ვეუბნები რომ აი უბრალოდ მადლობელი უნდა ვიყოთ მეთქი ღმერთის რომ საჭმელი გვაქვს და არ გშია ხო რაც არ უნდა იყოს ნებისმიერი რამე იმის მადლობელი უნდა ვიყოთ მეთქი და გინდა ცივი იყოს ჩვენ უნდა მივიღოთ ეს საკვები არ შეიძლება რომ ეს საკვებზე უარი ვთქვათ იმიტომ რომ ცივია რამდენივე ჩიჩინე და 1-2 დღე მიირთმევ და იმიტომ რომ ასევე უნდა ღმერთს ეწყინება იტირებს ხო და ღმერთის სტილი იცი მე რაც არის თქო ანუ წვიმა და წვიმა არ უყვარს გოთეს აი იმის მე არ უყვარს ძალიან მიირთმევ და ძალიან გემრიელად მე აღარ ეკარება უკვე და ესე ყოველთვის არ მინდა იმის მსკავს შეშინებასავით არ მინდა რომ გამომივიდეს მინდა რომ კი ეშინოდეს ღმერთის რა თქმა უნდა ეგ ძალიან საჭიროა და მინდა მაგრამ ისიც მინდა რომ უყვარდეს და ესე მხოლოდ შიშები არ იყოს ღმერთთან დაკავშირებული მისთვის არის ირინა გოდური ყოლი გაქვს გახრეტილი ორიო კი მეორეც უნახია ირინას მაგარია მე ერთი ზედმეტი გავიხრიტე უკვე 10 წელია და რა ვიმგონი შემიხორცდაო ღმერთო ესე 10 წელი თუ არ შემიხორცდება ხო გავგიშდი ანუ ბალიშზე ვერ დადე გემრიელად თავი იმიტომ რომ მერე ვიფიქრე რომ ჯერ ერთი გამეკეთებინა და მერე მეორე იმიტომ რომ ერთ ხარეზე მაინც დავწუბდი გემრიელად თქო და ვერ დაწეკი წოხე გავწვალდი ძალიან თან ადამ გამოწელა ღმერთო რამდენი იჯუჭყუნა ღმერთო ესე იგი არ მინდა საერთოდ იმ დროს დაიძინოს მე 8 საათზე გაიხვიძებს და მე არ მაძინებს 3 საათამდე ისიც ძალით დავაძინე 3 საათზე და როგორია მე რობოტი არ ვარ რა მიჭირს რობოტი რო ვიყო ღმერთო ქორწილი მიხარია მეგობრებო მაგრამ ეხა მე რამე რო ვთქვა ვინმე გაიგებს იმად რა ქვია
და მუხამაც გამართლა. ხო იცი რომ ყოველთვის მსგავს იმას შვებიანო რა, ელოდებია რომ ოღონდაც ერთი სიტყვა დაგიჭირო. მაგრამ მისულაპარაკო. და კიდე შეეში ამ გოგოებს რომ მიერთან გემრიელად და ძალიან გემრიელად როცა არ უნდოდათ, ეგერ მივიდა თამთა, თან ნათქვამიც მქონდა მე, თქვენ როცა მოგინდებათ რომ არ იყოს კამერა ჩართული, მიაჭირა ეგერ თამთა სკენი იდგა კამერა. ასე რომ არ აქვს არცერთ იმის პრობლემა რომ კამერასთან არამე ვილაპარაკოთ, არამე შევჭამოთ და ასე შემდეგ. მსგავს ადამიანებთან არც მექნება, მეგობრებო, არ მექნება, იმიტომ რომ როგორ ეხა მე მთელი დღის განმავლობაში ერთი ვიდეო მაინც უნდა დავდო. ჯერ იმიტომ რომ მე მიყვარს მართლა, მომწონს ეს საქმე და შემიყვარდა, მაგრამ როგორც ვთქვი, მე არ გადავთქვამ ჩემ სიტყვას, მართლა ხელფასისთვის მოვედი, მაგრამ ხო არის რომ აი ხელფასისთვის რაღაც სამსახურს დაიწყებ და ის სამსახური რო გიყვარდება. მე მქონია მაგალითად ეგეთი შემთხვევა. ვერ ვიტანდი თავიდან, აი გვერაზე რო დავიწყე მუშაობა, ისეთი სიტუაცია იყო. აი სულ თავიდან რომ მართლა ვერ ვიტანდი, აი იმის გამო რომ აი ის იოგურტები შეიჭამა თუ ამჟავებული რო იყო და ის რომ აი შემოწრუპე, როდესაც ვიდეო თვალები, ანუ ყველგან იყო კამერები და ხო შეამჩნევდნენ, მაგრამ იმის და იმაში ჩახედვა არ უნდოდათ პირდაპირ დამნაშავის გამო გიყვანდეთ. მსგავსი რაღაცეების გამო არ მიყვარდა მაგ მუშაობა, მაგრამ მე აი ჩემსავს შევძახე, რომ აი შენ ხო შეგიძლია რომ ის დაადგინო ნეტა ვინ გააკეთა, ან იმიტომ რომ მთელი ღამე მე ვიყავი მანდ და ერთი გოგო იყო კიდე და მესამე იყო მოლარე ჩემი დაკარი. გავარკვიე, ყველაფერს ვარკვევდი მერე და როცა მიხვდნენ რომ ჩემ მსგავსად არ შეიძლება და მაინც რაღაცას გამოუქეკავდი და თვითონ ზარალდებოდნენ, იმიტომ რომ მერე მიიღო ყველა მსაყვედური რომ საქონელს უბრალოდ კეკრუცობდნენ და ეგრე იბარებდნენ და არც გახედავდნენ არც არაფერი, იმიტომ რომ მართლა ძალიან სიმპათიურ ადამიანებს შემოქმნათ ბიჭებს კი. ხო და ეხა რა ვიცი, შენ რომ რაღაცას ვერ აკეთებ, მაგიტო სხვა რომ გამოყავს დამნაშავე, უნდა იცოდეს შენ როგორ მოგიბრუნდება უკვე. ასე რომ მე უკვე იმდენად მიყვარდა, აი იმდენად მიყვარდა ჩემი საქმე, რომ ბავშვებს გეფიცებით, აი სამივე ბავშვებს გეფიცებით აგერარი მუხრანი. ეხა არ არის სახლში სამსახური რომ არა, ხო არის საერთოდ? ისე იგი მუხრანი მე უთხრა რომ მე თათია უკვე ცოლად მოვიყვანე და ესე ხა მე ვერ იმუშავებს, თუ გინდა დღე გადაიყვანეო. ეგეთი იყო, ვაიმე მუხრანი შემომკალიო. აი ესეთი იყო მართლა, იმიტომ რომ ყველა იმას ამბობდა რომ მტვერი გინდა, იატაკები გინდა, იქვა და გასულები გინდა თუ რაც იყო. ვადებს ამოთ ყველაფერს, თავდა ყირავაყენი მთელი ღამე მუშაობდი. იმდენი სიკეთე ამჩენს ბავშვებს რომ მე მთელი ღამე ორ საათიან სუპერმარკეტში მხოლოდ ალბათ თუ ჩამძინებია სამჯერ ისიც ხუთი წუთი და გამომიჭირა უცებ იმან. აი ესე ნინი და ხუთი თვე ზედიზედ, როგორია ხუთი თვე ზედიზედ რომ ყოველ ღამეს ათენენ, ყოველ ღამეს დღე მუხრანი არ მაძინებდა, უნდოდა შეხვედრა დავდიოდით წინ უკან და მქონდა 2-3 საათი მიჩული ვარ თითქმის. ეხა მგონი იქედა მაგამომუშავებული რომ ეს ძილზე იმდენად პრობლემა არ მაქვს, მაგრამ ზოგჯერ არის რომ ძალიან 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 ეძინება. ეკა ნენიაშვილი, თათი კარგი გოგო ხარო, უღმესი მადლობა ეკა. კიდე ვიღაცას გულები დაიცათ, ამას რა ქვია, პირადშიც მომწერა ღმერთო, რა ქვია, აქ ცხოვრობს სენაკში. აქ ნონე, ესე უწერია, მაგრამ სახელი ვიცი. ვინ წერს, ვინ არის დედას გული, გაიღვიძა ბიჭმა. ვინ წერს, ვინ არის მოცლული, ენა აქ გრძელი ალბათ. მოჭრაც არაა პრობლემა, გამოუშვი ჩემთანო თათი, უღრმესი მადლობა შენ. მოჭრაც არაა პრობლემა. როგორ გამაცინე, შენ რა გითხარი მე?
ან სურა სინამდვილეზე თათი ძალიან კი ხდება ეს ფერი სახეზე რა ნომერია თმის საღებავიო და იცა გაჩეროთ აი ეს არის ნახე 3.2 აწერია კარამელ კარამელ ეს აწერია სუსტად იმ ფერზე არ არის სუსტად იმ ფერზე არ არის ორი დღე ხა თავს ვერ დავიბან დღეს და ხვა ან ის გამო მადლობა მეც მომწონს სხვათა შორის ძალიან მომეწონა მართლა ზინაც მიხვდა ყორი გაიხრიდეო ანა ხაჭაპურიძე მარცხენა ყორი გაიხრიდე მგონი კი არა და ასეა ხო თათ ორივე მარცხენაც და აქ მესამე დავამატე არა მართლა იმედია მომეჩემი ვერ ნახავს ვერ შემჩნევს და ამიტომ არ ვიცით მა როგორ უნდა გავიკეთო ფიქრობ რომ ცოტა გაშლილ მდგომარეობაში მაინც უნდა მქონდეს რომ აი აქ დავამალო და ესენი უკვე თითქოს და ნანახი აქ და მაინც ახლა რას მიხდება აქეც რა იცის იმან სამი აქეთ მქონდა თუ ორი აქეთ მქონდა ხო არ იცის არ იცის ამიტომაც რა ვიცი არ ვიცი ძალიან ისად მამაჩემი კომუნისტი მახსოვს მეგობრებო ანუ ყოველთვის ვიყავი როგორ იციეთ აი დაუმორჩილებელს რო ეძახიან ჯიუდი ბავშვი ყოველთვის არ უყვარდა ხო მოკლეები ვიცნევდი ანუ არ მადარდებდა რომ მიბრაზდებოდა მეჩხუბ აი არ მადარდებდა მეტყოდა მაინც იგივე მეცვა კიბეზე ავდივარ და მეუბნება რომ რადგაცვია ეგეთი მოკლე რომ აი კიბეზე ადიხარ ჩამოდიხარ არ არის ლამაზი და ასე შემდეგ მეუბნები როცა ხედავთ კაცები რომ მე კიბეზე ავდივარ მე თქვენ გაიწიეთ იქეთ მეთქი და თან ისე უშნოდ არასოდეს არ ავდივარ კიბეზე თქო ხო ცოტა უჟმური გოგო ვიყავი მართლა ესე გამოდის ალბათ მაგრამ რა ვიცი აბა მეცვა მოკლე და კიბეზე არ ჩამოსულიყავ და ავსულიყავი იმიტომ რომ იქ მამაჩემი ბიძა ჩემი და ასე შემდეგ იყვნენ ხო კიდე ვიღაც მიხვდა ყორი გაქ გახვედილიო მაგრამ ვინ არის ეგ ნახოთ ხათუნა წაქაძე კი სწორი ხარ მეტი კომენტარები არ არის მქონი ყველა დავაგულე ყველა დავაგულე მოკლედ ესე ჩემოკარგებო იმას გამოვხდა თორე ჯერჯერობით ვიცი ეს მაგ ცოტა დივანზე დაიძინა გეკა ინსტაგრამიც მაქვს, მაგრამ არ ვიცი ამ ინსტაგრამის არაფერი. მართლა არაფერი არ ვიცი. რამდენი ის მყავს ფოლოუს რო ეძახიანი, ფოლოვერი კარგი. ისიც არ ვიცი. სად ნახო, როგორ ნახო, ან მე ვინ როგორ დავაფოლოვო, რაღაც ვიღაცები არაფერი არ ვიცი. ისე მაქვს. ვინ იყო მაშინ რომ თხოვა ეგ ინსტაგრამი რომ ვიღაცა მთხოვა. მაგრამ მაშინ ვერ გავაკეთე. ახო, მე რეჩემ გოგოს არ ქონდა Facebook-ი და იქიდან გამომდინარე გავაკეთე Instagram. შეკრი არ აქვს საერთოდ. მიტო არა აქვს რო ის უქენი. სამი კოზი ყავა. ან მივაყოლებ იმას ისე და ხო, გადავწყვიტე. არ მიმყავს ადა. დაუტოვებ ჩემდან ტიქს. ნახოთ და როგორი იქნება რანაირად. რას ისამს.
მაგრამ ღმერთო, იმდენი საქმე მაქვს და მაინდამაინც მოხაპარასკევამდე არ თავისუფლდება. აქ კაბები არ ქირავდება, სენაკში თურმე. მე რო გავიგე. ერთ ადგილას ქირავდებოდაო და ისიც არ იყო გუშინ, რომ დავდიოდით მე და ის, რა ქვია. რა უნდა ერთი დღე გაქირავება კაბა, ერთი 30 ლარად ზუგდიდში არის 31 40-ად. საყებლად ესე ვერიშოვი მაგფასში. მას ჩაიცმე ისიც, რა. ჩემიდაც ჩამოდის. კახი. ერთი კაბა მაქვს. მუხას დედაშვილმა მაჩუქა აი რამდენი წელია მაგის მერე. თბილისში ცხოვრობს ის გოგო და ერთხელ მეცვაო მე და მერე კიდე ერთ გოგოს ვათხოვეო და ისეთი გრძელია. აი ისეთი გრძელი რომ გასაკეთებელი არის, მაგრამ ძალიან ის არის რა წელვადი ნაჭერი. ჩემ მანქანა არ გააკეთებს მაგას. მე არ მომიხდება ეგ კაბა მაინც, იმიტომ რომ ტანწერზე და არა ვარ და ეგ არის ელო იწელება ეგეთი და მე არ მიყვარს ესე ფორმები რომ გამჩნევია ძალიან. მე თუმეტეს როცა ფორმაში არ ვარ, თორე ფორმაში რომ ვიყავი ჩვეულებრივად მეცვა. მასეთი კაბები მიყვარდა მე თუმეტეს ძალიან, ძალიან ტანზე მომდგარი კაბები ძალიან მიყვარდა. ადას. აი რო გითხარით ადრე გამეღვიძა მეთქი იატაკზე ეძინა. ქვემოთ ადიალას ხო ვაფენე. აი იმ ადიალას. კიდევ კაი ეხა აქეთ არ მოდის, მარტო არ უნდა. აი ხო იყო რომ ღამე იქეთ ვერ იძინებდა და აქ შემოდიოდა და დივანზე წვებოდა ჩულებიო და ის მდივანი რატო გამოიტანა მოხამე ხა. ის მანდარდებდა რომ ადაი წვებოდა მანდ და გემრიელად იძინებდა ხოლმე, მაგრამ ერთი მხრივ იმიტომ მიხარია რომ აქეთ არ მოდის უკვე და იქ იძინებს ჩვენთან ერთად, გინდა იატაკზე, გინდა ჩემთან ამოძრება ხოლმე და ეს. მაგრამ აი რა ჩვევა აქ, თვალები შენ თუ გაქვს მაგაზე ადრე დახუჭული და შენ თუ გეძინება, ვაიმე როგორ ვერიტანს. სულ თვალებში უნდა ჩაგთხაროს თითი ღმერთო. ანასე იცის რა, უნდა გიჩქმიტოს და გიჩქმიტოს და გიჩქმიტოს, არ მოგასვენებს გამორიცხულია. პირველი თვითონ უნდა დაიძინოს და მე მქონდა ეგ ჩვევად. მართლა, პირველი მე უნდა დამეძინა. რავი, მე მახსოვს რომ მქონდა შიშები და შეიძლება იქიდან გამომდინარე იყო ეგ. ხო. ამ ხრივ ხა მე მუხა რო გავაღვიძე მაგალითად, ფუი შერატო გძინავს. ჩემზე ადრე და ასე შემდეგ არა მოხა არ მოიწონს გამორიცხულია ის კი არა რომ აღვიძებ მაგაზეც გიჟდება რომ რაღაცაზე აი სასწაფო საქმე მქონდეს და რომ აღვიძებ ღმერთო გიჟდება ძალიან ცუდი ხასიათი აქ თუ ეძინება და გაღვიძებ ო მართლა და დიმილაკაკ წავედი. წავედი მეგობრებო. მე გემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერ დღეს. წარმატებულს და ნაყოფიერს, რაც მთავარია. ეხლა ამასაც ვერ მივაბა ვიდეოზე. მე რამეს გადავიღებ ნაწყვეტ და იმას მივაბა გუშინდელი ცოტა რაღაც ვიდეო მაგ და იმას.
წავედიაბა და გემშვიდობებით უხმესი უხმესი მადლობა თბილი კომენტარებისთვის, თბილი სიტყვებისთვის და რა ვიცი. მეყვარხეთ მე თქვენ გულით. ღმერთია მოწმე და შეიძლება თქვენც არ ქონდეთ წარმოდგენა თუ როგორ ძვიფასები ხართ მართლა ჩემთვის. შეიძლება ასეც იყოს, რომ მართლა არ ქონდეთ წარმოდგენა. იმიტომ რომ კი ზოგს უჭირს დაჯერება, მაგრამ რავი, მეც ეგრე ვიყავი. ეგრე როგორ იცით, ძალიან დამოკიდებული ვიყავი. მიყვარდა ერთი ვლოგერი და სწორედ იმ ერთი ვლოგერიდან დავიწყე, რომ არსებობენ თურმე ვლოგერები და ესეთი ვიდეოები იდებოდა, თორე არ ვიცოდი მართლა. ალბათ ერთი რამდენი, ალბათ ერთი სამი თვე უყურებდი და მერე დავიწყე მე. მაგრამ ის სამი თვე, აი სულ მაგის ლოდინში რა ვიცი, როდის დადებს ვიდეოს მომენატრა რაღაცა, აი ეს შეგრძნებები მქონდა და ხამეს ვათენებდი. ოღონდ მეყურებინა გვიან რო დადებდა ვიდეოს. იმდენი სიკეთე ჩემ ბავშვებს რა ასე იყო და რამდენი მოხრა ის უჩხუბია და ტელეფონი წაუთმია. სპეციალურად არ ვამბობ მაგ ადამიანს, იმიტომ რომ მერე კიდე ვუი, იმიტომ ახსენებ რომ ეს გინდა, ის გინდა, არა. არცეც არავის არ ვახსენებ, ხო ხედავთ. ვარ ჩემთვის შვიდად და ტკბილად, გემრიელად, არავის არც ვეხები. აც გემრიელად ვახსენებ, რომ ბაძა ყურადღების მიქცევა გინდა და ასე შემდეგ თავიდან მოდიოდა ეგეთი კომენტარები, მითხმიდეს რომ არ ვახსენებდი ეგრე და ეხა მითხმიდეს რომ ვინმე ვახსენ. უარესები წამო. ასე რომ ეს თან შევიკავეთ. რამოდენიმე მიყვარს განსაკუთრებით, ეხლაც. რამოდენიმე მიყვარს მართლა განსაკუთრებით. თუ ოდეს მე ერთმანეთს გადავიყრებით გზაზე, ძალიან გამახარდით. ეხლა მეთი სული იქნება. ძალიან ძალიან გამახარდება, რა თქმა უნდა. წავიდა მეგობრებო დროებით.